და აი ჩამოვედით შეხვედრაზე გერმანიაში. შეხვედრის გარდა კიდევ სხვა რაღაც პატარა საქმეები გვაქვს და ამის გარდა 12-ში არის მსოფლიო რეივი, აი ესე ქვია, Rave the Planet და იმას ვესწრებით. თუმცა მთავარი მიზეზი ჩამოსვლის არის ინტერვიუ. რა თქმა უნდა ჩამოვიტანე მილიონი კაბა, მილიონი მაისური, რომ გავიგე ფოტოები გადავიღო და ჩამოიქცა ცა. როგორც ყოველთვის, მხოლოდ ერთი ცალი ქუდი მაქვს წამოღებული შავი და 5 დღის განმავლობაში ყველა ფოტო მექნება მხოლოდ ერთ ქუდში. ყელის ვენტილატორი რომ ვიყიდე, ხო გახსოვთ? თან ორი ცალი რომ სამ დროსაც დაუნიალოს თქო. სანდრო, რამდენი მაისური წამოიღე? რა უძაბე. და თბილი ყველა დაიწყდა დღეს. და ხვალდაზე რამდენი დაგვჭირდება? არ ვიცი, საყიდელი.